საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსმეთ პიკის საათ. სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია ნინია კაკაბაძე, ჟურნალისტი. ჩვენ ვაპარაკობთ დღეს იმაზე, რაც ხდება დილიდან უზენაეს სასამართლოს წინ, უბრალოდ არ აქციაზე, არამედ იმაზე, თუ როგორ გარდაუწყდება ტელეკომპანია როსთავიორს თავისი ბედი უზენაეს სასამართლოს ხელში. ნინია, გამარჯობა, მადლობა. მოგესალმებით, მიესალმები მსმენელს. დავიწყოთ პირდაპირ. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17:00-ზე და 5:00-ზე. ტალღაზე FM 102.4. 102.4. დაიწყო პიკის საათი. დღეს დაიწყო უზენაეს სასამართლოში პროცესი საბოლოო ინსტანციის, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს ვის დარჩება რუსთავიორი. კიბარ ხალვარს, რომელმაც წამოაყენა პრეტენზია მის ფლობელობაზე, თუ იმათ, ვინც ახლა ფლობს რუსთავიორს. ეს პროცესი და მთელი ეს არამარტო უზენაეს სასამართლოს, არამედ მანამდე წარმართული პროცესები საზოგადოების ნაწილის თვალში პირდაპირ უკავშირდებოდა სიტყვის თავისუფლების შენარჩუნებას და გადარჩენას საქართველოში. ასეთი იყო აღქმა ამ პროცესებისა და აი მივადექით საბოლოო წერტილს, რომ ისიქითაც მართლა საბოლოო გაწოტება საქართველოს ფარგლებში ყოველ შემთხვევაში შეიძლება კი იქნება მიღებული. და როდესაც მარცხიან ბოლოზე ფიქრობენ, რუსთავიორისთვის მარცხიან ბოლოზე, სვამენ კითხვას, აი რა იქნება წაგების შემთხვევაში, რაცა სამოქმედო გეგმა, იმიტომ რომ თუ რუსთავიორი დარჩება ახლანდელი მფლობელის ხელში, გასაგებია, რომ ის იმუშავებს ისე, როგორც მუშაობდა მანამდე. მაგრამ თუ არ დარჩება, აი მაშინ საკითხავია, რა იქნება გეგმა. მაგრამ თავისთავად ეს გეგმა საკითხავი შეიძლება გახდეს იმ შემთხვევაში, თუ უპასუხებთ სხვა კითხვას, რომ აი რისთვის გინდა ეს გეგმა მას შემდეგ, რაც რუსთავიორი მიაქვთ. ხო, რა მიზნები ჩდება მაგ დროს? უბრალოდ რა სიტყვის თავისუფლებისთვის ბრძოლა ძალიან აბსტრაქტული ცნება არის, საინტერესოა უფრო კონკრეტულად ლაპარაკი. აი წაიღო რუსთავიორი პირობითად ქიბარ ხავაშმა, რომლის პატრონაჟში, ფობელობაში ბევრი საფუძველი არსებობს, მართლა შევიტანოთ, მაგრამ კარგი, წაიღო, ხო? აი ამის მერე რა მიზანია? მე ვიტყოდი, რომ ხო არასოდეს კიბარ ხალვაში არ ვახსენებ ხოლმე, იმიტომ რომ არ ვფიქრობ, რომ კიბარ ხალვაში იბძვის ახლა რუსთავიორისთვის და დამერწმუნებით ალბათ, რომ ისტორიას ეს ფაქტი არ შემორჩება ისე, როგორც კიბარ ხალვაში ეს ბრძოლა ნაციონალურ მოძრაობასთან თუნდაც რუსთავიორის ამჟამინდელ მფლობელებთან. ეს იქნება ბიძინა ივანიშვილის ბრძოლა რუსთავიორის წინააღმდეგ, სადაც იქიდან გამომდინარე, რომ ვაკვირდებით ყველანი ბიძინა ივანიშვილს, რომელიც ყველა თავის მიზანს აღწევს, ამისათვის მას აქვს გავლენა, ამისათვის მას აქვს ფული, ჯერჯერობით არც ერთ დათმობაზე არ წასულა, უბრალოდ ის არასოდეს არ მოქმედებს ხისტად, ასე ვთქვათ, და არ ჩქარობს, აქვს მოთმინების უნარი, ამიტომ დროში წელავს როგორც წესი. და რუსთავიორი არის დღესდღეობით რაღაცნაირად მისთვის ბოლო ციხესიმაგრე, რომელიც უნდა აიღოს. რა იქნება ამის შემდეგ? ამის შემდეგ იქნება, ძალიან მარტივი პასუხი არის ამ შემთხვევაში, ამის შემდეგ იქნება რუსთავიორი, რა ვინც არ უნდა გახდეს, ხო, ხო დღეს საუბარი არის, რომ კიბარ ხალვაში თავისი წილის 50%-ს გადასცემს დათო დვალსა და ჯარჯი აქიმიძეს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი გულუბრყვილობა არის იმის დაჯერება, რომ ბიძინა ივანიშვილი დათო დვალს და ჯარჯი აქიმიძეს გადააბარებს ამ ტელევიზიას. მაგრამ ასეც რომ მოხდეს, რუსთავიორი ერთი ცხადია ნამდვილად, რომ რუსთავიორი აღარ იქნება კრიტიკული. ეს არ იქნება ის განსხვავებული ხმა, რომელიც ისმის ხმა და გამოსახულება, რომელსაც ჩვენ ყურებთ ტელეეთერში. ის იქნება ისეთივე ფორმის, როგორიც არის ტელეიმედი, როგორიც არის ნებისმიერი ტელევიზია, შეიძლება იყოს, რომელიც არის ხელისუფლების კონტროლის ქვეშ.
მე დღესდღეობით არ ვიბზი ერთი ჩემი აქციებზე ვთქვა დასწრება ესე აქტიურად სასამართლო პროცესებზე არავითარ შემთხვევაში არ არის რაღაც ერთი კონკრეტული ტელეკომპანიის და ხრუსთავი ორის ადგილზე რომ სხვა იყოს მას არ დავიცავდი არავითარ შემთხვევაში ვინც არ უნდა იყოს ნებისმიერ განსხვავებულ ხმას და ხელისუფლებისაგან დამოუკიდებელ ტელევიზიას მედია საშუალებას ყოველთვის უნდა დავიცვათ იმიტომ რომ მათ გარეშე პრაქტიკულად ჩვენ დემოკრატიას ვკარგავთ ამ ქვეყანაში აქ სიტყვის თავისუფლებაზე არ არის მხოლოდ და მხოლოდ სიტყვის თავისუფლება შემადგენელი კომპონენტია დემოკრატიის და ამას ვკარგავთ მით უმეტეს რომ ყავს სათავეში ესეთი არაფორმალური მართველი ფეოდალი რომელსაც ფეოდალური წყობისკენ მიიღავს ჩვენი ქვეყანა ხო, აღწერაში შეიძლება დაგეთანხმოს პანელები, შეიძლება არ დაგეთანხმოს, მაგრამ მე გვიკითხე ზუსტად. აი თუ ეს ხდება, მაშინ რა მიზანი იკვეთება პროცესის წაგების შემდეგ საზოგადოების იმ ნაწილისთვის, ვისაც ეძურფასება იღირებულები, ვისაც სიტყვის თავისუფლება ეძურფასება, ვისაც დემოკრატია და ხალხის არჩევანის უზენაესობა ეძურფასება. იმიტომ რომ თუ გავხსენებთ მაგალითად ქართული ოცნების რაღაც არჩევნო დაპირებებს, იქ არ ყოფილა ლაპარაკი იმაზე, რომ მე რუსთავი ორს წავიღებ, სიტყვის თავისუფლებას დავჩაგრავ, არ ყოფილა ეგეთი რამეები. პრინციპში ძნელია გაიხსენო რა იყო, მაგრამ ეგ დაღათ არ ყოფილა მათი უკმაყოფილება საჯაროდ გამოთქმული მრავალგზის ნებისმიერი ქართული ოცნების წარმომადგენლის მხრიდან და მათ შორის ბიძინა ივანიშვილისგან არაერთი, სადაც ის აფიქსირებდა თავის უკმაყოფილებას რუსთავი ორის მიმართ, მათ აბრალებდა იმას, რომ თქვენ იგონებთ მოვლენებს, ასეთი რამე არ ხდება რეალურად, არ მიდის რაღაც ცუდი პროცესები ქვეყანაში, ამას ყველაფერს რუსთავი ორი იგონებს და ქმნის და მაყურებელს ატყუებს. მათი დამოკიდებული, მის დამოკიდებულება ასეთი იყო, ხომ? ასე პირდაპირ არავინ არ განაცხადებს, რომ ეხლა წავიღებ რუსთავი ორს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკოსისგან, ქართული ოცნების წარმომადგენლისგან ხსმენია ასეთი ფრაზაც, რომ დიახ, რუსთავი ორი უნდა დაუბრუნდეს თავის კანონიერ მფლობელს, მაგრამ რატომ არის კანონიერი მფლობელი ქიბარხალვაში? ამაზე პასუხი ალბათ არავის არ აქვს, იმიტომ რომ ქიბარხალვაში ისეთივე რაღაც რიგითი ჯარისკაცი იყო. დამოული მფლობელი. ხო. არა, ისეთივე რიგითი ჯარისკაცი არის დღევანდელი ხელისუფლების ხელში, როგორც იყო ნაციონალური მოძრაობის ხელში. მისი ხელით კეთდება სხვადასხვა საქმეები. ის არ შუა შერმის სახელ და გვარიც არ შემორჩება. მე ვიცი ასეთი ვერსია, რომელსაც ხმამაღლა არავინ არ ამბობს და მოდი მე ვიტყვი რა. კი ბატონო. ხო, რომ ბიძინა ივანიშვილი იბრძვის თავისი ფულის და თავისი ინვესტიციის დასაბრუნებლად ამ შემთხვევაში, რომ როდესაც ვარდების რევოლუციის შემდეგ ეროსკი წმარშუნო გამოაცხადა რუსთავი ორის გაკოტრების პროცესი. ეს იყო ძალიან მოულოდნელი მაშინ საზოგადოებისათვის, რომ ორი კვირის წინ გამარჯვებული ხალხის ტელევიზიას ეძახდა საკუთარ თავს და უცებ იძახის, რომ კოტრდება. და მაშინ იდგა თითქოს საკითხი ასე, რომ ბადრი პატარკაცშვილს, რომელსაც ასევე დიდი ფული ჰქონდა, სურდა ეყიდა რუსთავი ორი. კი ბატონო. ის რომ და ხოლო ნაციონალურ მოძრაობას, მაშინ მართლობაში მყოფ ძალას სურდა, რომ რუსთავი ორი გადარჩენილიყო და არ გაყიდულიყო. ამიტომაც თითქოს და ბატონ ივანიშვილის ფულით მათ დაიყოლი ეს ძმარიშვილი, არ მიეყიდა პატარკაცშვილისთვის ეს ტელევიზია. და აი ივანიშვილი გამოვიდა ამ ფულს. ივანიშვილი, რომელსაც ერთსულოვანი აღიარებით ეშინოდა პატრაკაცშვილის მაშინ. და აი ეს ფული დევს საფუძველში. ეს არის ფული, რომელიც დახარჯა ბიზნესმენმა და უნდა რომ ეხლა ამოიღოს. თუმცა მეორე მხრივ რო შეხედო, ამ ფულით მან მიიღო უსაფრთხოება, ხო? ბადრი პატრაკაცშვილი ამ ცოცხალი იყო, ბიძინა ივანიშვილს ვერაფერს ვერ აკლებდა თუ სურდა რომ დაეკლო რამე მისთვის. მაგრამ ახლა ბატონ ივანიშვილი თulis მე არ ვობ ჩემ ინტერპრეტაციას, მე რომელსაც გამიგი გამიგია მეტნაკლებად ინსაიდერული ტიპებისგან, რომელიც ვერ გავამხედ უბრალოდ, მაგრამ ამას ხო ვერ მოვიგონებდი ახლა მე რა. ვერ გავამხედ ვინ არიან. და ამდენად ივანიშვილი თვითონ თავისი ფული დაიბრუნოს რა, რომელიც ოდესღაც დახარჯა თვითონ რუსთავი ორში. ასე თქვა, ურკურდღელს ერთად იჭერს, თავის ფულსაც დაიბრუნებს და ამავე დროს გააჩუმებს იმ მედია საშუალებას, რომელიც მას უქმნის დისკომფორტს, აწუხებს ამ ადამიანს. ეს ადამიანი არის, რომელიც სადაც უნდა მისთვის აბსოლუტურად ჰარმონიული გარემოს შექმნა, ტიპიური ფეოდალი არის, რომელიც ბუნებაშიც კი რაღაცა ცვლილებებს
იწვევს, ხეებს გადარგავს, ალბათ ცოტა ხანში მთების გადატანასაც დაიწყებს და ბუნებრივია მისთვის ახლა დისკომფორტი არის რუსთავი ერთი ტელეკომპანია, რომელსაც იცის, რომ ძალიან დიდი და ბევრი მაყურებელი ყავს. ტელეკომპანია, რომელიც მუდმივად მას აკრიტიკებს, მის სახელს ახსენებენ არადადებით კონტექსტში და პირდაპირ სრულად დაუფარავად მე ვფიქრობ, რომ ცდილობს ამ არხის რაღაცნაირად განეიტრალებას. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, იმპულსაც დაიბრუნებს, რომელიც თავის დროზე გადახდილი აქვს იმაში, რომ ბადრი ბატაკაშვილის ხელში არ აღმოჩენილიყო ეს ტელევიზია. ეს შეიძლება სრულიად მეხარისხოვანი საკითხი იყოს, მაგრამ ეგეთ კონტექსტში ძალიან არარელევანტურად მოჩანს აქიმიდის და დვალის პრეტენზიები, ხო? მაშინ მათ ანგარიში უნდა ჰქონდეთ გარდაცვლილ კიცმარიშვილთან ეგეთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, არ ვიცი, მე ძალიან მიკვირს, რომ დვალს და აქიმიდის და თოს და ჯარჯის აქვთ იმედი იმის ამ რო რუსთავი ორი მათ გადაეცემათ და ისინი მართლაც, როგორც თვითონ ამობენ, მართლაც კრიტიკულ და მართლაც ობიექტურ ტელევიზიას შექმნიან და აბრუნებენ იმ ძულ და უბრუნებენ რუსთავი ორს იმ ძულ სახეს, რომელიც თქვათ ვარდების რევოლუციამდე იყო. ეს არის ძალიან დიდი გულუბრყვილობა, ამაზე ფიქრი, ამის დაჯერება და არ ვიცი რა არის ამისი მიზეზი, როგორ შეიძლება ამის ჯეროდეს ადამიანს, რომელიც დღეს უყურებს მიძინა ივანიშვილს, როგორ იქცევა, რომელიც არ ვიცი არსებობს ესეთი ადამიანი, რომელიც აღიარებს, რომ ის არ არის ჩვენი ქვეყნის არაფორმალური მმართველი. ყველაფერი მის ხელშია, ყველაფერი მის ჯგუაზეა. ახლა სატელეფონო ხაზზე ჩვენთან არის პარლამენტის წევრი ბექა ნაცვლიშვილი საპარლამენტო უმრავლესობიდან. გესმით ჩვენი გამარჯობა. მოგესალმებით. ბექა, რა შეგიძლიათ ამ საქმეზე თქვათ, გარდა იმისა, რომ ეს არის რაც ჩვენ გვესმის ტრადიციულად ხელისუფლების წარმომადგენლებისაგან, რომ ეს არის კერძო დავა, რომ სახელმწიფო ამაში არ ერევა, რომ ეს არის ორ სუბიექტ შორის დავა. ამის მიღმა თქვენ გაქვთ სხვა რამე სათქმელი. თქვენ ხედავთ თუ არა საფრთხეს კრიტიკული სიტყვისთვის საქართველოში იმ შემთხვევაში, თუ რუსთავი ორი აღარ იქნება სასამართლო გადაწყვეტილების შემდეგ მანამდელ მფლობელთა ხელში? Ну, რაც შეეხება ზოგადად ხა სიტუაციას მედიასთან დაკავშირებით ქვეყანაში, მე მგონი უდავოა, რომ გაუმჯობესებულია, გამომდინარე იქიდან, რომ თუ არხების რაოდენობასაც ახალ დარეგისტრებულ არხებს, რომლებიც უკვე ეთერში არიან, გადავხედავ, დავინახავთ, რომ იმ არხების რაოდენობა, რომელიც მაუწყებლობენ და მე მგონი არანაირი შეზღუდვა მათ არ აქვს, შესაბამისად გაზრდილია საგრძნობლა. აქედან გამომდინარე ხარ, მარტო რუსთავი ორი მგონი არ არის, თქვათ. მე მგონი ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ზოგადად როგორც ესეც რუსთავი ორს, რომ მხოლოდ ის არის გარკვეული თვალსაზრისი, ესე იგი რაც მე რუბიკონი რო რუსთავი ორი თუ აღარ იქნება, მე ეს დამთავრდება აბსოლუტურად. ბექა, თქვენ რომელს უყურებთ ხოლმე, შეგიძლიათ გითხრათ? მე საზოგადოებას მოუწყებს უყურებ სიმართლე რო ვიტყვი. ზოგადად არა, ინფორმაციას უპირატესად საიდან იღებთ? აი 3-4 არხი ხო შეგიძლიათ ჩამოთვალოთ? შე თუ ერთიდან იღებთ, კი ბატონო, ახლა არა, მე საზოგადოებას მოუწყებს და ვიღებ ზოგადად ინფორმაციას, მაგრამ ძირითადად მაინც ინტერესის მომხმარებელი ვარ და აქედან გამომდინარე მაგის პრობლემა არ მაქვს, თქვა. შეიძლება ის ინფორმაციას, ეხლა ობიექტურობა რა არის? ეხლა ობიექტურობა კარგია, რო თქვა თქვენ მაგაზე გამომდინარე. ობიექტურობა არ მიხსენებია საერთოდ. არ მიხსენებს. არა, და რა ობიექტური ინფორმაციაა თქო? არა, არ მიხსენებია ობიექტურობას. კარგი, ანუ კრიტიკული ვახსენე. მე თვითონ კრიტიკულს ვიღებ ნებისმიერი არხიდან, არ ვიცი, ხო მე ვერ ვიტყვი, რომ ვინმე არის ნაკლებად კრიტიკული ან მეტად კრიტიკული. ხო თუ ჩვენ ახლა რუსთავი ორის, ესე იგი, გაცხადებულ, თუ ახლა კონკრეტულად შინაარსებს საუბრობთ რუსთავი ერთად დაკავშირებით, ვისაუბროთ ამაზე. თუ სამართლებრივ ნაკლებზე საუბრობთ, ის თავი და რა შესავალი თქვენ გააკეთეთ, აბსოლუტურად ვიზიარებ დათიდან გამომდინარე, მე მგონი თქო, დროს დავკარგავთ, რომ გავაგზავნოთ მაგაზე საუბარი. ანუ შინაარსობრივ ნაკლებზე რუსთავი ორი როგორც ესეთი, ესე იგი, თავისი კრიტიკულობით ერთ რაღაცას ეს უბრალოდ რა, ეხლა თუ რუსთავი ორი თქვა ამბობს, რომ ის არის, ესე იგი, პროდასაულური მედია, ნუ ეგეთი მედია საშუალებები ჯერ ერთი ბევრია, ნუ ძალიან ცოტა მედია საშუალება თუ იტყვის, რომ არ არის პროდასაულური, მაგრამ რუსთავი ორი პროდასაულურობა ცოტა გარკვეულ წესებში ეჭვეს დგება, იმიტომ რომ ნუ წლების განმავლობაში ის იყო რუპორი, ყველაზე ანტიდასაულური თავის ქმედებით, გაცხადებული პროდასაულური, მაგრამ ანტიდასაულური თავის ქმედებით, თავის ნორმებით, თავის საკანონმდებლო ინიციატივებით და პრაქტიკებით ესეთი პარტიის აქედან გამომდინარე. ამის გამო უნდა დაისაჯოს დღეს მათი პროდასაულურობაც ამჯერად, ხო, მაგრამ მე გეუბნები თვითონ ხასიათზე, მაგრამ ბოლოს რა მკითხეთ ვერ გავიგე. ამის გამო დღეს უნდა დაისაჯოს მეთქი? ვინ? რუსთავი ორი.
არა მე გითხარით პროდასალურ რობა და არა პროდასალურობაზე, იმიტომ რომ ისინი ამბობენ რომ ჩვენ ვართ პროდასალური ტელევიზია და ასე შემდეგ. ამაზე გითხარით დასჯა-არდაჯაზე მე მგონი აქ არის ლაპარაკი. მაშინ თუ დასჯა-არდაჯაზე საუბრობთ, ისე უნდა დაუბრუნდეს ზუსტად იმ სიტყვას, რაც თქვენ ჩემს მაგივრად თქვით, უკვე საუბრის დასაწყისში. კარგი, მე ესე თქვი ვთქვი, იმიტომ რომ თქვენ ამაში დრო არ დაგეკარგათ, ხო? იმიტომ ჩვენ ვიცით ხელისუფლების ტრადიციული სათქმელი რა არის, თორე ეს არის შეშო მე ამ სიტყვებს ვიზიარებ ან არ ვიზიარებ. მე დროის წინ წასაგდებ თქვენ გამბავი. კარგი. ანუ მარტივად ფაბულა არის ეგეთი. რუსთავი ორი ვის ხელში გადავა, ვთქვათ, უფრო მაგალითად კრიტიკული იქნება თუ ნაკლებად კრიტიკული, მაგალითად თუ ვინმე ხელში გადავა, თუ საკონსტიტუციო თუ საკონსტიტუციო უზენაეს სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამის შემდეგ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ბაზარზე უკვე იმდენი ტელევიზიაა სხვა, რომელიც პოტენციურად შეიძლება შესაბამისად მალე გაძლიერდეს, ესე ხო არ არის ხოლმე რომ ტელევიზია და რატო გაძლიერდებიან რა რუსთავი ორის არსებობა უშლის მათ გაძლიერებას ხელს? არა რა რამე სხვა რაღაცაზე გეუბარქე. რა მნიშვნელობა მე გითხარით რუსთავი ორი საერთოდ იქნება თუ არ იქნება? ან იქნება უფრო კრიტიკული თუ ნაკლებად კრიტიკული? ამას მნიშვნელობა არ აქვს. მე ვამბობ რომ უკვე იმდენი ტელევიზიაა ბაზარზე რომ შესაბამისად მათ აქვს დრო, ზოგიერთი ეს წლის წინ ჩამოყალიბდა, ზოგიერთი წლინახევრის წინ, ზოგიერთი შეიძლება ცოტათი უფრო ადრე, მაგრამ მათ დრო ექნებათ რომ შესაბამისად თავიანთი სარედაქციო პოლიტიკა გამოიშვათ, თავიანთი პოზიციები და თუ დავაკვირდებით ტელევიზიას, მე მგონი არცერთი მამებლური პოზიციის ხელისუფლების მიმართ არ გამოირჩევა. ამიტომ ეს კრიტიკული აზრი თქვა დაკარგვა საქართველოში და შემდეგ, ну, ამაზე ესე იგი კრიტიკული აზრი თქვა, ესე იგი ჩახშობა, ამაზე მე მგონი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში და დღეისობით სასაცილოა საუბარი. თუ ეხა იმაზე ლაპარაკობ პროდასალური რომელიმე და არა პროდასალური, ეხა მე გითხარით ჩემი დამოკიდებულება რუსთავი ორის პროდასალურობასთან დაკავშირებით. კარგი, მადლობა, ბექანაც უშუალოდ ვლაპარაკეთ საქართველოს პარლამენტის წევრს საპარლამენტო უმრავლესობიდან. ერთი რამ იყო ნიშნეული ბატონ ბექას საუბარში, უბრალოდ ის რაც მან არ თქვა, მას არ უთქვამს რომ რუსთავი ორი მატყუ არა ტელევიზია, რომ ის ითყუება, მან შეიძლება შეიტანა ეჭვი რუსთავი ორის პროდასალურობაში, მაგრამ ის რომ ეს ტელევიზია სიმართლეს ამბობს და ფაქტებზე გელაპარაკება, ამაში თუ სმენა არ მღალატობს, ბატონ ბექას ეჭვი არ შეუტანია. ეს იგულისხმებოდა ალბათ. მაგრამ იცით რა არის ესეთი დამოკიდებულება და საუბარი, რომ რუსთავი დღეს უკვე ამდენი ტელევიზია ყველამ კარგად იცის და არ ამგონია რომ ჩვენი რადიოს მსმენელი ახლა ესეთ რამეზე მოტყუდეს. არის სამი ძირითადი არხი, რომელსაც მთელი საქართველოს მასშტაბით აქტიურად უყურებენ. ეს არის საზოგადოებრივი ტელევიზია, ეს არის ტელეკომპანია იმედი და ეს არის რუსთავი 2. მე შეიძლება კვირა და არაერთი კვირა ისე გავიდეს, რომ საერთოდ ტელევიზორი არ ჩავთო და თქვა რომ ეხლა რუსთავი 2 იქნება ეთერში თუ არ იქნება და იმედი იქნება თუ არ იქნება, ამას შეძლებს მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მეც მართლა ინტერნეტიდან ვიღებ ძირითადი ინფორმაციას. ხო, ინტერნეტში ინფორმაცია ჩნდება ხშირ შემთხვევაში შემთხვევაში ტელევიზიებიდან. კარგად ვიცით, რომ ჯერ ისევ, რა თქმა უნდა, რამდენიმე წელიწადში, მაგრამ ამას ერთი და ორი წელი არ ეყოფა, შესაძლებელია გაძლიერდნენ სხვა ტელეკომპანიები და გახდნენ მართლაც ისეთივე რეიტინგის და ისეთივე გავლენა ჰქონდათ, როგორც აქვს დღეს, თქვათ, იმედს და რუსთავი ორს, მაგრამ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ასეთი სიტუაცია არ არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის რუსთავი ორის ახლა არსებობა სწორედ იმ სახით, როგორი სახითაც ის დღეს არსებობს. ეს რუსთავი 2 თუ კი კრიტიკული მოსაზრებები ჯერ კიდევ ისმის სხვა არხებზე, ამაში რუსთავი 2-ის წვლილიც არის, იმიტომ რომ მაშინ რა გამოვა ხო, რომ მხოლოდ რუსთავი 2 რო დატოვონ, ეს უბრალოდ იქნება ძალიან ესეთი ნათელი სურათი, რომელს და წერავის ვერასოდეს ვერ მოატყუებ. ამიტომ სხვა ტელევიზიებიც ვალდებულნი ხდებიან ხოლმე, რომ თავადაც ცოტა გააპანონ რაღაცა კრიტიკული მოსაზრებები. იგივე როდესაც საუბრობთ ხელისუფლებაზე, რომელიც არ ებზვის განსხვავებულ აზრს. აქვე აი ამ საზოგადოებრივი ტელევიზიის, საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიოში ვსაუბრობთ და ვხედავთ რა პროცესები მიმდინარეობს საზოგადოებრივ ტელევიზიაში ამ შემთხვევაში, სადაც პირდაპირ იხურება ჯერჯერობით როგორც გვევნებიან ერთი წლით ის გადაცემები, საიდანაც ჩვენ ასევე ვიგებდით განსხვავებულ აზრს, კრიტიკულ მოსაზრებებს და იყო რამდენიმე გადაცემა, რომელიც მართლაც ცდილობდა რომ რეალური სურათი შეექმნა იმისა, რაც ქვეყანაში არსებობს. ხედავთ რომ მინიმუმ ერთი წლით ესეც ყველაფერი იხურება.
რჩება რუსთავიორი, რომელიც ასევე რაღაც ხნით დარწმუნებული ვარ, რომ დაიხურება თუ კი დღევანდელი პროცესი დასრულდა ეგრეთ წოდებული ქიბარხალვაშის სასარგებლოდ, დაიხურება და შემდეგ უკვე რა სახით დაბრუნდება ეთერში, ეს ძალიან საინტერესო იქნება და აგერვართ მეც და შენც დაცო და შეგვიძლია ცოტა ხანში გადავახვიოთ და გავიხსენოთ რა სურათ მივიღებთ. ეს აღარ იქნება ისეთი კრიტიკული, როგორიც არის დღეს. შენ მოდიხარ აქციიდან, ახლა რუსთავის ხარდამჭერი აქციიდან და აქციებზე ვინ არ ყოფილა ქართულთა შორის და ყოველთვის თუ აქციას ახასიათებს რაღაც ინფორმაციის შემოსვლა იმის თაობაზე, რასაც ეს აქცია ეთმობა და ეძღვნება ხოლმე. ანუ მაგალითად დღეს გავრცელდა ინფორმაცია, მე იმაზეც რუსთავერმაც გადმოცა, რომ სასამართლო განაცხადება უკვე არსებობს და მოსამართლეებს ის გადარჩენია დაეთანხმონ მას. ну მე ყოველთვის ეჭვიტვე კიდევ ეგეთ განაცხადებს, თუნდაც იმიტომ რომ რატომღაც ჯერ კიდევ მგონია რომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს ყველას თუ არა რაღაცა ნაწილს მაინც პროფესიული ღირსება და მოყარება უნდა გააჩნდეს საიმისოდ რომ ასე მიტანილ ტექსტს ხელი არ მოაწეროს რა ასე წარმომიდგენია რა ვიცი მეც წარმომიდგენია და არ მინდა რომ ეს იმედი დავკარგო ვიდრე ამ გადაწყვეტილებას უკვე არ გამოიტანენ და რაღაცა პასუხი არ გვეცოდინება არ მინდა რომ ეს იმედი დავკარგო და ვიფიქრო რომ ჩვენს ქვეყანაში თუკი საზოგადოებაში და სხვა სფეროებში არსებობენ პრინციპული უკომპრომისო ადამიანები, თავისი პროფესიის ერთგულები, პრაქტიკულად დღეს შეიძლება მათ გმირებს უწოდოთ, არ მინდა დავიჯერო რომ სასამართლო სისტემაში ასეთები არ არსებობენ და იმეც ვიტოვებ რომ შესაძლებელია არ აღმოჩნდეს საკმარისი ის ხმები, რომელიც ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის გამარჯვებას გვაუწყებს. აქამდე მოსამართლეები, რომლებიც წარმართავდნენ რუსთავიორის საქმეს, აღმოჩნდნენ გულისხმობ საქალაქო სასამართლოში, შემდეგ სააპელაციო სასამართლოში, მათ შესახებ ისევ და ისევ რუსთავიორმა აღმოაჩინა ფაქტები, რომლებიც აჩენდა კითხვებს მათი მეკერძებლობის მიმართ. ურთმელიძის შემთხვევაში ეს იყო პირობითად დედის ნაჯახი და ქალთო ნაზღაიძის შემთხვევაში ეს იყო მიწის ნაკვეთი და მიწის ნაკვეთის სოლიდური ღირებულება დაცემული მისი ძმისთვის. იმ გააცხოტელების ფასად თითქოს და რაც მათ გამოიტანეს რუსთავიორის საქმეზე. ხომ არ იცით დღევანდელ მოსამართლეთა შემოადგენლობის არა სამწუხაროდ ვერაფერს გეტყვით ინფორმაციული შლეიფი რომ არა ხო არა მაქვს ეს ინფორმაცია თუმცა ყველამ ვიცით რომ არის რამდენიმე მოსამართლე რომელიც უბრალოდ ობიექტური ვერ იქნება ამ საქმეში ადამიანები ვართ ჩვენ ყველანი და ჩვენ ყოველას გვაქვს ჩვენი დამოკიდებულებები მოსაზრებები და ალბათ ძალიან რთულია ეგეთ როს ადამიანს ხო აბსოლუტური ობიექტურობა, იმიტომ რომ სუბიექტები ვართ და არა ობიექტები. ამიტომ რა თქმა უნდა არიან მოსამართლეები, რომელიც ეჭვს იწვევენ, რომ ვერ მიიღებენ ობიექტურ გადაწყვეტილებას, მაგრამ აი ამ შლეიფებს თუ როგორ დაფასდება შემდეგ მათი საქმიანობა, ამას ვნახავთ როგორც დაანჩენ მოსამართლეებს ვნახეთ რაღაც ხნის შემდეგ და დარწმუნებული ვარ ჯერ კიდევ არიან ჟურნალისტები, რომელიც ჩაუსაფრთხებიან აუცილებლად და თვალს მიადევნებენ ამ პროცესებს. ახლა უნდა კითხო და უსვა ცოტა სხვანაირად და მედიის სიმწყიდან გადავინაცვლოთ უფრო უფრო ფართო კულტურულ სიმწყეში, როდესაც მოვლენებს განეხილავენ ადამიანებს უყვართ ასოციაციების, რაღაც პარალელების, ისტორიიდან ამბების გამოხმობა და ხანდა ეს ისტორია შეიძლება იყოს ამავე ქვეყნის უახლოესი ისტორიაც რუსთავიორს გადახდენია თავს და ის დაბადების დღიდან ამბეთშია რა, ანუ იმ 9 წელიწადში ხო რო უყურებს ხოთ შორის ძნელია რუსთავიორის ბედი საკ შურდეს, იმიტომ რომ ის იყო ლოიალური ტელევიზია ხელისუფლებისადმი და აღმოჩნდა რომ მისი როგორც ტელევიზიის ამპლუა სულ არ არის იყოს ლოიალური, ის ეხლა არის პოპულარული და მოთხოვნილი. ისევე როგორც შევარნაძის პერიოდში. ხო, ანუ უნდა მიუშვა რა ტელევიზია ბუნებრივი ხო, როგორც უნდა ისეთი იყოს. მაგრამ ჩდება პარალელები, თქვა რუსეთთან. როდესაც პუტინი მისდგა ნტვ-ს და უნდა ითქვას, რომ ნტვ უცებ არ გადაუმტრევია მას, ხო? ჯერ რაღაც ნაწილი მოიშორეს თანამშრომლების, მე კიდე სხვა ნაწილი თქვა პარფენოვი დარჩა, მიტკოვა დარჩა, ვიღაცები რა და კარგი 3-4 წელი გრძელდებოდა ნტვ-ს სხვა სრული ლოიალიზაცია, სრული დამორჩილება. და ეს 3-4 წელი რომ გავიდა 2000 წლის შემდეგ, მე მახსოვს წავიკითხე
მაშინ ინტერესს ყოფილი ცნობილი წამყვანის უფროს თაობა შეიძლება ახსოვდეს სტატია და მიტკოვას ინტერვიუ, რომელსაც უზარმაზარი ასოებით ერქვა ჩვენ გაგვაუპატიურეს, მაგრამ ცხოვრება გრძელდება. ეს იყო მისი სიტყვები. და რო წარმოედგინა ხო რამ ხელა ასა ხელის ჩაქნევა, ცინიზმი და კონფორმიზმი და ტრაგედია არის რა ამ სიტყვებში, ნუ არ მოგინდება რომ წარმოედგინა. მე რა მინდა გკითხოთ, გამოა საქართველოდან რუსეთი ტელევიზიების განხრით? არა მგონია. ისევ და ისევ ჩვენს წარსულს და ჩვენს ისტორიას რო გადავხედოთ რუსეთისგან განსხვავებით, საბედნიეროდ არ მიყვარს ესეთი პათეტიკურად შეხეს ხოლმე ცოტა, მაგრამ ჩვენი ხალხი არ ეგუება ამ ერთ ხმაში მოლაპარაკე ტელევიზიებს, მედიას, რომელიც პირდაპირ მუშაობს, დაკვეთას ასრულებს ხელისუფლების. შეიძლება რამდენიმე ხნის განმავლობაში აღმოჩნდეთ ამ რეალობაში და ვიყოთ ისეთვე იმ მოდელზე ზუსტად, როგორც დღეს არის მაგალითად რუსეთი, რუსეთშიც არის ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პატარა ტელევიზიები, სადაც ჩვენი ახლა ერთ-ერთი რომ დეპუტატი, რომელიც ჩაგვერთო, რომელიც ამბობდა, რომ არის ტელევიზიები, რომელიც ასევე ძალიან კრიტიკულია, რუსეთშიც არის ესეთი ტელევიზიები, რომელიც კრიტიკულები არიან, მაგრამ მათ არანაირი გავლენა არ აქვს და მათ სულ რამდენიმე ოჯახი უყურებს ალბათ მთელ რუსეთში და არ არსებობს პრაქტიკულად ყველა ტოტალი და რულ ქვეყანაში, შეიძლება რაღაცა პატარა თუნდაც ესეთ იატაკქვეშეთის ტელევიზია იყოს, რომელიც რაღაც განსხვავებულს ლაპარაკობს. ეს არაფერს არ ნიშნავს. მთავარი არის ყველაზე მთავარი ტელეარხები, ეს არის იგივე რომ მაგალითად ამერიკაში აბსოლუტური კონტროლის ქვეშ მოაქციო CNN-ი და Fox News-ი და წამყვანი CBS-ი და ასე შემდეგ. რუსეთის მოდელზე ჩვენ ყოფილვართ არა ერთხელ, მაგრამ საბედნიეროდ დიდი ხანი არ გაგვიძლია ამისათვის. ეს ყოველთვის კრახით მთავრდება, თუნდაც ნაციონალური მოძრაობის პირობებში. თუნდაც მაშინ, როდესაც ბოლო წლებში უკვე ნელ-ნელა დაიწყო იქაც პროცესი და ბოლო წლების განმავლობაში ეს სამივე ნაციონალური მაუწყებელი, იმედი, რუსთავი ორი და პირველი არხი პრაქტიკულად ერთ ხმაში საუბრობდა, საინფორმაციო გამოშვებებს გულისხმობდა, ძირითადად ინფორმაცია იყო აბსოლუტურად იდენტური, ეს იყო ყველასათვის შემაწუხებელი, ჩვენ ამის წინააღმდეგ ვიბრძოდით, საუბრობდით და საბოლოო ჯამში ეს დამთავრდა კრახით. იმიტომ რომ არ მახსოვს მე, როდესაც ეს შეიძლება რაღაცა ძალიან დიდი ხანი გაგრძელდეს გარდა რა თქმა უნდა კომუნისტური პერიოდის ეპოქისა. თავისი პირადი ფული არ ქონდა საიმისოთ, რომ მას გავლენა მოეხდინა სხვა მედიებზეც, ეყიდა მათი ლოიალობა, ხო? თუ ის ამ გავლენას ახერხებდა, ახერხებდა თავისი ძალაუფლების ძალით და არაიმდენად ფულით. ხო, და ეხლა საქმეში ორივე არის. საქმეში ორივე არის, ძალაუფლება და ფული რა თქმა უნდა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ის შემთხვევა არის, რომელსაც მე ასე ძალიან პესიმისტურად არ ვუყურებ. ბუნებრივია, ძალიან დიდი საფრთხის წინაშე ვართ, რომ აი ამ რეალობაში აღმოჩნდეთ, შეიძლება არაერთი წელი დავყოთ სამწუხაროდ აი ამ ასეთ რეალობაში, მაგრამ არ მგონია, რომ საბოლოო ჯამში ჩვენს ქვეყანაში მაინც ხელისუფლება მოყავს და ხელისუფლებას უშვებს ხალხი. ჩვენ მაინც არ ვართ რუსეთი, სადაც კი ბატონო ხმას აძლევენ მუდმივად პუტინს და მის ხელისუფლებას. მორჩილის ტრადიცია მეტია რაღაცნაირად. სად? რუსეთში. ხო, ამას გულისხმობ მეც, რომ რუსეთში მაინც უფრო დიდია გამოცდილებაც, ტრადიციაც უკვე ჩვენთან ნაკლებად და ამიტომ ამის იმედი მაქვს ისევ და ისევ საზოგადოების, ისევ და ისევ ხალხის, რომ ვინც არ უნდა იყოს, ამას არ შეეგუება. მით უმეტეს, რომ ბიძინა ივანიშვილის მიმართ სკეპტიკური დამოკიდებული ლიბა ყოველდღიურად იზრდება და ახლა ბიზინა იმანიშვილისთვის თუ რამე არის დამღუპველი, ეს არის სწორედ ეს, რომ ჩაახშოს რუსთავი 2 და ყველა ტელევიზია საკუთარ ხმაზე ალაპარაკოს. მას აქვს ერთი პლუსი თავისთვის იმანიშვილს, თუ კი ნუ თქვენ ნახოთ თუ გავყვებით და ნაციონალური მოძრაობის წლებს გავეხსენეთ, სადაც ნაციონალური მოძრაობა ცდილობდა გავლენა ჰქონოდა ძირითად მედიებს და მოდი თქვათ რომ იყვნენ მედიები რომელსაც მას გავლენა არ ქონდა, ხო? ნუ მაესტროსი არ ქონდა კავკასიაზე, არ ქონდა და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ წამყვანებზე ეს თუ ისე ქონდა მეტნაკლებად. კიდე რაში და რა პროდუქციაში ვლინდებოდა ეს გავლენა, ძალკე საკითხავია იმედზე მაგალითად ხა ის, მაგრამ მოდი ამას თავი დავანებოთ. ამავე დროს ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლება, რომელიც ყოველდღე ჩანდა
ბატონ ივანიშვილი არ ჩანს. ანუ ეს არაფორმალური მართველია და არაფორმალური. ანუ თუ ვინმე რაღაცა გული მოზდის მასზე, ხო? ვიზე გაბრაზდეს, ვერ ხედავენ ამ კაცს რა. არის თუ არა ეს თქვენი აზრით, მშვენიერი, რაღაც იარაღი და საშუალება საიმისოთ, რომ ბრაზი თუ თქვათ ასე წარმოიშვა მოქალაქეებს, მოყოლება, ხო, უბრალოდ ადრესატი ვერ მონახოს და გამოიწვიოს ფრუსტრაცია, დაბნევა, მით უმეტეს ძალიან გამვითარდა საკომუნიკაციო საშუალებები, სადაც ემოციური სულის მოთქმის არქიეძლება ადამიანს, მოითქმოს ის განიმუხტება და ესე ყოველდღიური ხანმოკლე განმუხტობები შეიძლება ამ უკმაყოფილება მითხთხოს, მაგრამ ვერანაირი გარდატეხა ვერ გამოიწვიოს. კი ბატონო, გეთანხმებით, რომ ეს საფრთხეს არსებობს, იმიტომ რომ ადამიანი არ ჩანს, თითქოს არაფერი მას აღარ აღელვებს გარდა იმისა, რომ საკუთარ ბახს იწყობს და ხეები დააქვს წინ და უკან და პოლიტიკაში არ ერევა, როგორც ამბობენ ხოლმე ქართული ოცნების წარმომადგენლები, მაგრამ მე არ მგონია აფაც ისე და ისევ იმედი მაქვს ჩვენი საზოგადოების ხალხის გამჭრიახობის, რომ ვერ ხედავდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილი არის, როგორც შეიძლება ეს ვერ დაინახო, როდესაც წინა არჩევნო კამპანია ჩაატარა ბიძინა ივანიშვილმა. ის ყოველდღე იყო პირდაპირ ეთერში, ის ხვდებოდა ამ მრჩევლებს. რეგიონები მოიარა. წინა საარჩევნო კამპანია ჩაატარა ერთმა ადამიანმა, ვის ახსოვს რომ გავიხსენოთ ახლა და გავიხედოთ უკან, ვინმეს ახსოვს რაიმე აქცია, არ ვიცი, რაღაც, რასაც შეიცავს წინა საარჩევნო კამპანია, ხო, რასაც უნდა აკეთებდნენ პოლიტიკოსები, მათი ურთიერთობა ამ მრჩევლთან, საუბარი, საქმის კეთება, არ ვიცი, ათასი რაღაც არსებობს, ხო? ვინმეს რომელიმე პოლიტიკოსი ახსოვს, გინგნებათ ხემანდელი პრემიერ-მინისტრი თქვით, რომელიმე მინისტრი? ხალხში ახლა ბატონი ბიძინაც არ გასულა ის. ხალხში არ გადიოდა, მაგრამ სწორედ მედიის საშუალებით ის იყო ყოველდღიურ კავშირში ხალხთან და ეს იყო ადამიანი, რომელიც ისევ და ისევ პირობებს იძლევა, ისევ და ისევ საუბრობს იმ დადებით საქმეებზე, რომელიც ქართულმა ოცნებამ შეასრულა. ის გველაპარაკებოდა როგორც ამ ქვეყნის ხელისუფალი. ამიტომ არ ამგონია რომ არსებობდეს ადამიანი, რომელიც ვერ ხვდება რომ დღეს ჩვენი ხელისუფლება არის ერთი ადამიანი. ეს არის ბიძინა ივანიშვილი და ჩვენი არის მისი, ასე ვთქვათ, მომსახურე ჯგუფი, რომელიც მის სურვილებს ასრულებს. მის გარეშე არ იქნებოდა. მის გარეშე რა თქმა უნდა, არავინ არ იქნებოდა. არავის არ აირჩევდნენ. დღეს არ აირჩევდნენ არც თამარ ჩუგოშვილს, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე არის. არც ერთ დეპუტატს არ აირჩევდნენ ბუნებრივად, იმიტომ რომ მათ მიმართ ნდობა ხალხს არ აქვს. ჯერ ისევ და 4 წელი არ აღმოჩნდა საკმარისი ვადა იმისათვის, რომ ხალხს დაეჯერა, რომ ბიძინა ივანიშვილს არაფერი კარგი ამ ქვეყნისთვის არ სულს და ამ ქვეყანას როგორც თავის რაღაცა სამფლობელოს ისე ხმარობს. ნინია, მადლობა თქვენ. ნინია კაკაბაძე იყო ჩვენი სტუმარი, ჟურნალისტი პიკის საათში. თინა ასამბაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, ბექა ნაცრიშვილი ჩაგვერთო პარლამენტის წევრი სატელეფონო ჩართვით და ასევე გახდა ჩვენი რესპონდენტი დღეს 2 მარტის პიკის საათში. დავით პაიჭაძე გაუძღვა პიკის საათს. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.